să vă amintesc, acum revăzguite să G4G proiecti, DCLK să șeta cuvar, omeniți și ce vă să aprobă în Euro ca și tac, nici nu am ialis să asebe culeva, omeniți și ta G4G. Și să vă amintesc experte, mi se vă amintesc de unde ce în șefă de la Cetumba, am ursachit, ce ți-a dat în Ungheria, în Ungheria, și ai zileva, au zileva o companie și. Trebuie să ხო დრაზერ, რომელიც დაეთმო ვაჭრობის საკონსულტაციო საბჭოს მორიგს ხტომას, ეს აღნიშნულ სხდომაზე ჩვენ განვიხილეთ ორი მნიშვნელოვანი საკითხი. ეს იყო კვლევა, რომელიც საბჭოს წევრებმა დაუკვეთა G4G-ს პროექტს, რომელიც შეეხებოდა ჩინეთში ჩინეთიდან ევროკავშირში ვაჭრობის შესაძლებლობას და იმ პოტენციალს, რომელიც სად აძლევს საქართველოს და ევროკავშირის შორის გაფორმებული თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება. Მნიშვნელოვანი იყო ის მნიშვნელოვანი იდენტიფიცირება იმ სექტორების, რომელიც ამ აღნიშნულმა კვლევამ დადო. ეხლა ჩვენ ვჟელობთ აღნიშნულ ჯგუფის ფარგლებში, რომ მოხდეს გარკვეული მოკლესიის გაკეთება იმ სექტორებზე, რომელზეც შემდეგ მოხდება ორიენტირება და გავაცნობთ იმ შესაძლებლობებს კერძო სექტორს, სადაც არსებობს პოტენციალი, რომ მოხდეს ჩინეთიდან კონკრეტული ინვესტიციების მოზიდვა იმ სექტორებში და შემდეგ საქართველოსა და ევროკავშირის შორის გაფორმებული თავისუფალი ვაჭრობის პოტენციალის სრულად ათვისება.